Kutaisis Torpedo Europa League's play-offs პირველ მატჩში თბილისში მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე ბულგარეთის Ludogorets უმასპინძლა. Მატჩი დაძაბული და საინტერესო გამოდგა და საბოლოოდ Ludogorets-ის გამარჯვებით დასრულდა. Განმეორებითი შეხვედრა ბულგარეთში 30 აგვისტოს გაიმართება. Ამაში ჩვენი შედევები დაიწყო და შეიძლება და სხვანაირად წასულიყო ყველაფერი, მაგრამ ცოტა პირველი და ხევრის ბოლოს კონცენტრაცია დაუკარგეთ და ცოტა უყურადღებობის გამო ის გოლი მივიღეთ რა. ჩემი აზრით თავის მივიჭერს მადლობას უხდი, მათ ბოლომდე იბრძოლეს, ყველაფერი გაიღეს გამარჯვებისთვის, მაგრამ ხედავ რა ფაშველის.